ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერშია რადიო პირველი არხი. თქვენ უსმენთ გადაცემას ოჯახის ექიმი, მე გახლავართ ექიმი თამარ მურუსიძე. დღეს კი გვექნება საუბარი დეტოქსიკაციურ თერაპიაზე. თუ რას წარმოადგენს ეს თერაპია, ამაზე რა თქმა უნდა სტუმარი ისაუბრებს. მე უბრალოდ შეგახსენებთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 240 91 92 240 92 92. გადაცემის სტუმარი უნდა გაგაცნოთ, რა თქმა უნდა. გახლავთ ონკოჰემატოლოგი, დეტოქსიკოლოგი, ქალბატონი ირინა მაჭარაშვილი. მოგესალმებით ქალბატონო ირინა. გამარჯობათ. დიდი ხანია არ ყოფილხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დავაინტერესებთ რადიო მსმენელების პირველ რიგში, რა თქმა უნდა აუხსნათ ზოგადად რას ნიშნავს დეტოქსიკაციური თერაპია. მე რა და რა მიმართულებები არსებობს და თანდათან კითხვები მათაც გაუჩნდებათ, მეც გამიჩნდება თქვენთან ქალბატონო ირინა, მოგმართავთ კითხვით და მოდით ასე ნელ-ნელა გავაცნოთ ჩვენს რადიო მსმენელებს ეს ძალიან საინტერესო მიმართულება მედიცინაში, რომელიც ძალიან ეფექტურია ამავდროულად. ვირუსების, ბაქტერიების საუკუნეში დეტოქსიკაციური თერაპია სულ ახალ სივრცეებს იპყრობს ხო მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თქვენ მუშაობთ საქართველოში, კარგა ხანია, დიდი გამოცდილება გაქვთ ამ მიმართულებით. ურთიერთობთ სხვა ქვეყნის დეტოქსიკოლოგებთან, აპირებთ წასვლას, ვიცი, უახლოეს მომავალში და ამაზეც მინდა რომ მე კითხვა დაგისვათ. ისე რომ მოდით დავიწყოთ ქალბატონო ირინა და ჩვენს რადიო მსმენელებს ჯერ განვმარტოთ რას ნიშნავს დეტოქსიკაციური თერაპია 240 91 92 240 92 92 მოგვისმინეთ და დაგვირეკეთ. მაშას დავიწყოთ ქალბატონო ირინა. მოგახსენებთ ორი სიტყვით ვიტყვი იმას თუ რაც ნიშნავს დეტოქსიკაციური თერაპია. დეტოქსიკაციური თერაპია ეს არის ორგანიზმიდან ტოქსიური ნივთიერებების, ანუ მავნე ნივთიერებების გამოდევნა. რა მეთოდებს ემსახურება დეტოქსიკაციური თერაპია ორი სიტყვით მოგახსენებთ. სხვადასხვა პროცედურულად, სხვადასხვანაირად ხდება ეს არის გავრცელებული პროცედურები, რომელიც მოსახლეობისთვის ცნობილია, ეს არის ჰემოდიალიზი. დეტოქსიკაციური თერაპიის ერთ-ერთი გავრცელებული მეთოდია, ეს არის ჰემოსორბცია, ეს არის ციტოფერეზი და პლაზმოფერეზი. დიახ, მე ვიცი რომ თქვენ მუშაობთ ციტოფერეზის და პლაზმოფერეზის მიმართულებით, მაგრამ ვიდრე უფრო დაწვრილებით ამ ორ მიმართულებაზე ვისაუბრებთ და ყველა ნიუანს განვიხილავთ. მინდა რომ ორი სიტყვით შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელებს რა არის ჰემოდიალიზი და ჰემოსორბცია. მოგახსენებთ ჰემოდიალიზი როგორც მოსახლეობისთვის ცნობილია ეს არის თირკმლის პათოლოგიების დროს ჩატარებული манипуляция, როდესაც ძალიან მაღალია თირკმლის კრეატინინი, შარდოვანა და ასე შემდეგ პარამეტრები. ფუნქციურად უჭირს როდესაც თირკმლის უკვე ფაქტიურად უკმარისობა არის დაწყებული. ჰემოსორბცია ესეც აგრეთვე დეტოქსიკაციური მეთოდია, რომელიც ძირითადად კეთდება ნახშირის ფილტრებით ხდება ორგანიზმის გაწმენდა. ანუ ტოქსიური ნივთიერებების გამოდევნა ხდება ნახშირის ფილტრების საშუალებით. ესეც ძალიან აქტუალური მეთოდია, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით საქართველოში გამომდინარე იმის, რომ ნახშირის ფილტრები რატომღაც არ არის, არ კეთდება 10 წელი ამის გაკეთება დღესდღეობით შეჩერებულია. რაც შეეხება ციტოფერეზს, ციტოფერეზი ეს არის უჯრედის ფრაქციული მეთოდით მიღებული, გამომდინარე იქიდან ჩვენ რომელი უჯრედის გამოდევნა გვინდა მოცილება ორგანიზმიდან. ციტოფერეზში შეიძლება ვიგულისხმოთ ერიტროციტოფერეზი, ლეიკოციტოფერეზი, თრომბოციტოფერეზი და ასე შემდეგ. გამომდინარე იქიდან რა პათოლოგიასთან აქვს საქმე, რა დაავადებასთან აქვს საქმე, შესაბამისად უკვე ამას ექიმი წყვიტავს, რომელი პროცედურაზე მიიტანოს უკვე ყურადღება. ეს და მეორე და პლაზმოფერეზი ეს არის ორგანიზმიდან პლაზმის გამოდევნა და საკუთარი ერიტროციტალური მასის დაბრუნება. ანუ პლაზმის მოცილება ხდება ორგანიზმიდან და ამ პლაზმას რატომ აქ პლაზმაში არის ყველა ის ანტისხეული, რომელიც არის დაავადების ამა თუ იმ დაავადების გამომწვევი. დიახ, კი ბატონო და უფრო ხშირად რომლის ჩატარება გიწევთ თუ კომპლექსურად ხანდერთი მოგახსენებთ ჩვენ ძირითადად ფაქტიურად ვაკეთებთ ციტოფერეზს და პლაზმოფერეზს. ჩვენ კლინიკაში ძირითადად კეთდება, დიახ, ჩვენ გვაქვს ფაქტიურად საუკეთესო თანამედროვე სტილის აპარატურა, რომელიც ძალიან მიღებული არა მარტო ევროპაში და ყველგან ფაქტიურად აკეთებს იმას, ჩვენ რასაც გამომდინარე პათოლოგიებიდან რასაც მიმართულებასაც მივცემთ. ანუ რისი მოხსნაც უნდა უჯრედს
მიზეზს და რაც მისთვის გამომდინარე პათოლოგიამ რაც გამოიწვია და მისთვის არის ტოქსიური, იმის მოცილება გვჭირდება. კარგით. მაშინ ასე ვთქვათ, რა დაავადებების დროს შეიძლება გამოყენება ამ მეთოდების, აი მის მიხედვით რომელს გადაწყვეტს ექიმი, ხო? აი მაგალითად, როდესაც არის ძალიან მწვავედ მიმდინარე ლეიკემიური პროცესი, რომელიც დღეს ძალიან ფართო მასებს მოედო ბავშვთა ასაკიდან დაწყებული, როდესაც არის მწვავე ლეიკემიური დაავადება, გაჩნია რა თქმა უნდა რომელი სახეობის ლეიკემია, აქ ძალიან კარგი შედეგია თუ კომპლექსურ მკურნალობაში დავიწყებთ ლეიკოციტოფერეზით გაკეთებას. ანუ ის დიდი ნაწილი ლეიკოციტური ფაქტორის მწიფე უჯრედები, როდესაც მოიხსნება და მერე დაიგეგმება უკვე კომპლექსური მკურნალობა. ანუ ეს არ არის მონოთერაპია, მე და ხაზი გაუსვა. თქვენ რამოდენიმეჯერ ახსენეთ სიტყვა კომპლექსური თერაპია. ანუ ეს მიმართულება არის შემავსებელი იმ დიდი მკურნალობის, რასაც იწყებს მკურნალი ექიმი. ანუ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არ არის მონოთერაპია, ეს არის კომპლექსური თერაპია ნებისმიერი დაავადების დასაწყისში, რომელიც ძალიან ეხმარება მკურნალ ექიმს ძირითადი მიზანმიმართული მკურნალობის ჩასატარებლად. კარგი, თქვენ მძანეთ სისხლის დაავადება, კიდევ რომელი დაავადებების გავრცელებული თუ ნაკლებად გავრცელებული? მინდა უკვე მოგახსენოთ, პლაზმოფერეზი ძალიან გავრცელებულია, უკვე დღეს ბევრი პაციენტმა უკვე შედეგი რო ნახა თვითონ მოდის თავისი უკვე თვითდანიშნულებითაც მოდიან პაციენტი, მაგრამ მინდა ჩამოგითვალოთ მოსახლეობისთვის რო იყოს რა დაავადებები არის პლაზმოფერეზისთვის პირდაპირ მიზანმიმართული. პირველ რიგში ეს არის ნებისმიერი წარმოშობის ინტოქსიკაცია. ეს იქნება ენდოგენური ინტოქსიკაცია თუ ეგზოგენური ინტოქსიკაცია. ეს არის ნარკოლოგიური ინტოქსიკაცია, ალერგიული ფონი. ალკოჰოლურიც ალკოჰოლური, რა თქმა უნდა, ალკოჰოლური ინტოქსიკაცია, ნარკოლოგიური ალერგიები, რომელიც ძალიან ფართოდ არის დღეს გავრცელებული. სოფლიოში ერთ-ერთი გავრცელებული დაავადებებს მიეკუთვნება სხვა ტიპის ალერგიები. როდესაც ალერგენი უკვე სისხლშია გადასული და ის არის, ანუ პათოგნომური, ჩვენ უკვე როცა ვიცით, რომ ალერგენი გამომწვევი არის სისხლში ფიქსირებული. აი ეს უკვე მინდა ვთქვათ, რომ პირდაპირი ჩვენებაა და კომპლექსურ მკურნალობაში თავიდანვე უნდა დავიწყოთ მიზანმიმართულად დავიწყოთ პლაზმოფერის, რომ გამოვდევნოთ უკვე ძირითადი გამომწვევი მიზანი გამოვდევნოთ და უკვე ძირითადად შემდგომ იმასაც კი ამბობთ, რომ პირველ ეტაპად ჯობია გაკეთდეს აი ამ მიმართულებით ვიმუშავოთ ორგანიზმზე ზოგადად და მერე უკვე იმუნოკურნალობით, რასაც ალერგოლოგი დანიშნავს, ხო? კომპლექსური. აი ზუსტად იცით რა, ძალიან ხშირად ბრძოლა გვიწევს იმ ექიმებთან, რომლებიც ან შემდგომ ნიშნავს, ან როცა შედეგი არ დადგება ისეთი როგორც მათ უნდათ და მერე ჩართავენ. რა თქმა უნდა და მერე მიდგომაა პირიქით. კი, ჩვენი მიდგომაა პირიქით. ჩვენ ეს უკვე წლების აი 10-12 წელია ჩვენ ამას ვაკეთებ და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ბრძოლა გვჭირდება, რომ ამას შედეგს მივახციოთ და შეიგნოს ძალიან ბევრმა ექიმმა, რომ მიზანმიმართულად ჯერ ჯობია დავიწყოთ ორგანიზმის გაწმენდა და მიზეზის მოცილება და მერე მათი შედეგი უკვე კომპლექსური მკურნალობა გვაძლევს არაჩვეულებრივ შედეგს. ესეთი მიმართულება ძალიან საინტერესო ალერგია. სისტემური პათოლოგიები მინდა ვთქვა, რომელიც ისიც ძალიან გავრცელებულია, დაწყებული რევმატოიდული არტრიტი. რევმატოიდული არტრიტი, ეს იქნება დერმატომიოზიტი, ეს იქნება პადაგრა, რომელიც ძალიან შემაწუხებელია და ძალიან მძიმედ მიმდინარეა პადაგრული დაავადება. აგრეთვე თირეოტოქსიკოზი. როდესაც შეუპოვარია ფარისებულის მაჩვენებლები, როდესაც ძალიან ხშირად ვერ ვაღწევთ ჰორმონალური თერაპიით იმ შედეგს, რომ ჩანაცვლებითი თერაპია ვერ მოგწე ის შედეგი, არ დადგა დაუშვათ ეუთიროეზული მდგომარეობა. დიახ, და ოპერაციაზე პაციენტი ვერ გაყავთ, ამიტომ ჩვენ ამ დროს ქირურგებთან შეთანხმებით კომპლექსურად მუშაობთ, ვერთვებით მოვამზადებთ პაციენტს, ანტისხეულებს გამოვრეცხავთ და შემდგომ უკვე პაციენტი მზად არის და ის უკვე კომპლექსურად იღებს შემდგომ ოპერაციას და ოპერაციის შემდგომ ანუ ეტაპები ასეთია. რა თქმა უნდა, მკურნალობა საბაზისო არის ჩანაცვლებით თერაპია, ჰორმონოთერაპია, ერთვება აქ პლაზმოფერეზი. დიახ. ერთვება პლაზმოფერეზი, მდგომარეობა უმჯობესდება, მერე უკვე ქირურგია ჩაერთვება და გამომწვევ აგენტს აცილებს მთლიანად და შემდგომ ისევ გრძელდება ჩანაცვლებით თერაპია. უკვე მინიმუმია საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ სრულ რემისიას მივახციოთ. და რაც თავარია შედეგი არის თვალსაჩინო და ადამიანი იწყებს ნორმალური ცხოვრების ცხოვრებას. და მინდა კიდევ ერთი უჯრედში და მიმდინარე ვირუსული
ვირუსული ინფექციები, რომლებიც აგრეთვე დღეს ძალიან აქტუალურია. გინეკოლოგიის მხრივ ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს, ეს არის ქლამიდია ვირუსული ინფექცია, ჰერპეს ვირუსები, ციტომეგალოვირუსები და პაპილომა ვირუსული ინფექცია. რომელიც ხშირად ლატენტურად მიმდინარეობს, პაციენტი არის ვირუსმატარებელი და თუ არ იქნება სანამ გარემო ხელშემწყობი ფაქტორები არ იქნება, ეს ვირუსი არ ვლინდება. მაგრამ ორსულებში ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს ისეთი, როდესაც ორსული მოდის და უკვე სხვა მკურნალობა ალტერნატივა უკვე გვიანია. არა, ჩვენ ორსულებში 10 კვირიდან ვიწყებთ ამ პროცედურის გაკეთებას და მინდა ვთქვა სრული პასუხისგებლობით, რომ 9 თვემდე მიყვავს ორსული ყოველგვარი კლინიკური ჩივილების გამოვლინების გამო. ანუ ნაყოფი არის დაცული აბსოლუტურად არაფერი და მრაცავარია გაჯანსაღება ხდება დედის ორგანიზმში, რაც აუცილებელია ნაყოფის ნორმალური განვითარება. მექანიზმი არის ის, რომ პლაცენტაში ეს ანტისხეული არ შედის. და დროულად ვახცევთ იმის გამოეცხოთ. კი ბატონო. ჩვენ ფაქტიურად მინდა ვთქვა 12 წლის განმავლობაში თუ დროულად დავიწყეთ და გინეკოლოგმა რა თქმა უნდა ჩათვალა ამის დროული გაკეთება, მინდა ვთქვა, რომ 100%-იანი წარმატება. კარგი. გავაგრძელოთ ეს საინტერესო საუბარი. ქალბატონო ირინა, უღოთ მსმენელი დაგვიკავშირდა და მას მოусმინოთ. გისმენთ. გამარჯობა, თუ გასწავლებთ. მე მაინტერესებდა ძალიან როგორც კი გავიგე პადაზე რა. ჩემს შვილს 33 წლისა ბავშვი ყავს ზუზუზე ახლა 11 წლის. და პადა გრაკ გორმე 12 თუ 16 წლიდან ჩემს. მკურნალობდით, მაგრამ არ გიოდა საერთოდ და ეხლა ორი კვირა ხი ვერ განიძრევია, ისე მткиვა და როგორ მოგაკითხოთ, რა ვქნათ, როგორ მოვიქცეთ. კარგი, როგორ მიაკითხოთ ქალბატონი ირინას, მე მაშინ გადაცემა რო დამთავრდება ტელეფონის ნომერს და მისამართს, უბრალოდ ტელეფონის ნომერი დავტოვოთ ქალბატონო ირინა და იმ ტელეფონით დაგიკავშირდებიან. აუცილებლად დავტოვებ გადაცემის რეჟისორთან ქალბატონო, არ დაიზაროთ და მე დარეკეთ გადაცემის დასრულების შემდგომ და რაც შეეხება თვითონ პოდაგრას კიდევ ერთხელ ეს საკმაოდ გავრცელებული დაავადება პურინული ცვლის მოშლით გამოხდება ეს ყველაფერი პოდაგრული კვანძების როდესაც შარჟაომარილები არის დაგროვებული სისხლში და აუცილებლად ამის გენეზი არის ის, რომ ჩვენ უნდა გამოვრეცხოთ მექანიკურად, სხვა უბრალოდ ალტერნატივა ამის არ არსებობს. კი ბატონო, არის პრეპარატები, რომელსაც დავალევინებთ და ასე შემდეგ, მაგრამ იქ როცა დაგროვილია პლაზმაში ეს შარჟაომარილები, ამის მექანიკურად, ამას უბრალოდ ლოგიკურად გამორეცხვა გვაძლევს იმ შედეგს და შემდგომ უკვე კარგი მიზანმიმართული მკურნალობა. კარგით, კი ბატონო, კიდევ ერთხელ ხას უსვამთ თქვენ რა თქმა უნდა, რომ ეს არის პირველი ეტაპი და ფონი მზადდება საერთოდ რომ მე ძირითადმა მკურნალობამ, საბაზისო მკურნალობამ უფრო კარგი შედეგი და საბოლოო შედეგი გამოიღოს. ფაქტია, ქალბატონი ამბობს, რომ 10 წელი აქვს და არ შეუწუხებია ტკივილი. ეს ნიშნავს, რომ 10 წლის განმავლობაში ჯერ იყო კომპენსირებული მდგომარეობა და ეხლა უკვე დაგროვდა უკვე ანტისხეულები და დაგროვდა ის გამომწვევი შეიძლება მაპროვოცირებელი იყო კიდევ როგორც ყოველთვის ეს ის ანტისხეულები დაგროვდა და ის ნივთიერებები რომელიც უკვე არის გამომწვევი და ამას უნდა უკვე ორგანიზმიდან რა თქმა უნდა გამოდევნა. კიდევ აი თქვენ ალერგიული დაავადებები აღნიშნეთ, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ალერგია რომ შემაწუხებელია და საშიშიც არის ორგანიზმისთვის, ეს ყველა მიცის, ყველანაირი გართულება შეიძლება მოხდეს ამ დროს, მაგრამ ბრონქული ასთმა, აი ასთმის დროს რა არის თქვენი მაინც ძირითადი სამიზნე და თქვენი სამუშაო იცით რა, ხა ჩვენ ნამდვილად ამაზე ალერგოლოგები რა არის ბრონქული ასთმას ვერ ვილაპარაკებთ, უბრალოდ ჩვენთვის ბრონქული ასთმა ის ქრონიკული პათოლოგია, რომელსაც ჩვენ ასთმის დროს პირდაპირ, ანუ ლიტერატურაში პირდაპირ ჩვენებაა, როდესაც უნდა გამოირეცხოს ანტისხეულები. ანუ, ოღონდ აქ ჩვენ ძალიან შეზღუდულად ვმუშაობთ, მინდა გითხრათ, ჩვენ თამამად აქ ვერ გვეგმავთ ვერც 4-ს, ვერც 5 პროცედურას და ასე შემდეგ. მხოლოდ უნდა შემოვიფარგლოთ ძალიან სკრუპულოზურად ორი პროცედურით ვახცევთ იმას, რომ დაავადება მივაძინოთ და შეიძლება თვეები გავიდეს და რეციდივი იყოს ძალიან გაიშვიათებული. ან თუ იქნება რეციდივი, ეს იქნება ძალიან სუსტად გამოვლენილი. ახლა სანამ მე უბრალოდ გამიშთა კითხვა და შეიძლება ჩვენს რადიო მსმენელსაც დაებადეთ, როგორც წარმოებს, როგორც შეიძლება რომ აღწეროთ რადიოთი, ცოტა ძნელია ეს ყველაფერი აღწერო, მაგრამ აუცილებლად აღწეროთ. ინსულინ დამოკიდებული დიაბეტი ბრძანდეთ თქვენ, როცა ჩვენ ვსაუბრობდით გადაცემის დაწყებამდე, ამ შემთხვევაში რა არის თქვენი სამიზნე? მოგახსენებთ, ჩვენ ყოლი არაერთი წლების განმავლობაში ინსულინ დამოკიდებული პაციენტი, როდესაც უკვე დოზები იმას, რასაც იკეთებს, ენდოკრინოლოგის მიერ
ვერ დანიშნული. უკვე გასაზრდელია დღითი დღე და ის დოზები მისთვის აღარ არის საკმარისი. ანუ ფაქტიურად უნდა ვთქვათ, რომ რეზისტენტობა ვითარდება. ამიტომ ჩვენი მიმართულება ამ შემთხვევაში არის, რომ პირველ რიგში მიკროცირკულაცია მოწესრიგდეს, გამოვრეცხოთ ის მედიკამენტი, რომელსაც იღებს იმ დოზით და პლუს მესამე ფაქტორი, შეგუებულობა იხსნება ორგანიზმის და იმუნური სტატუსი აღდგება. ან ჩვენ ორ კურდღელს ვიჭერთ მინდა გითხრათ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ იმას, რომ ჩვენ ვერ ვარჩენთ შაქრიან დიაბეტს ზოგადად და ვერც ინსულინ დამოკიდებულს და ვერც ტიპი 2 დიაბეტს, მაგრამ უადვილებთ ექიმ ენდოკრინოლოგის მუშაობას, რომ რემისია იყოს და გართულება იმ ხშირად მიმდინარე პათოლოგიების, რომელსაც ქვია დიაბეტური ტერფი და ასე შემდეგ, ჩვენ ამის პრევენცია კი ბატონო. გისმენთ? ალო? გისმენთ ქალბატონო? მოგესალმებით. გამარჯობა. შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება. დიახ, ბრძანეთ რა თქმა უნდა. იცით რა შეასაქმე, საშვილოსნო ამპუტირებული მაქვს. ასევე მაქვს ქრონიკული აუტოიმუნური თირეოდიტი. და მაქვს კიდევ ლიმფადენიტი და აი ძალიან შეწუხებული ვარ და ეხლა მე სიამოვნა ეს თქვენი ეს ძალიან კარგია, მოხარული ვარ და რა პროცედურა დამჭირდება და სად შეიძლება მოგაკითხოთ თუ შეიძლება მისამართი. აი მე ხომ ნანოხ რომ არ დავტოვე გადაცემის წინ ტელეფონის ნომერი, მაგრამ მე დავტოვებ აუცილებლად ქალბატონო თქვენს დაუკავშირდით. და გადაცემის პროდიუსერთან შეგიძლიათ დარეკოთ 240 94 95 თუ არ ვსწრებით ტელეფონის ნომერი ასეა. ჩვენი გადაცემის პროდიუსერისა და აი ამ ჩვენ ძირითად ნომერზე მე კიდევ ერთხელ გამოვაცხადებ. კი ბატონო 240 91 92 240 92 92 კიდევ ერთი კითხვა მოვისმინოთ ქალბატონო. ირინა, ერთი კითხვა და გავცეთ ორივეს პასუხი. გისმენთ? გამარჯობა ქალბატონო. ირად არის რომ ლაპაროსკოპიული ოპერაციის შემდეგ რამდენიმე დღის და შეიძლება 2-3 კვირის შემდეგ ავადმყოფი იღუპება ტრომბით. ტრომბით იღუპება? დიახ, ტრომბოემბოლი, დიახ. ან სხვა ოპერაციების შემდეგ თუ არ იქნება კარგი რომ ყველა ოპერაციის წინ გაიწმინდოს. გასაგებია კითხვა თქვენ. კარგით, ძალიან საინტერესო იყო თქვენი დაკავშირება, ორივე მსმენელს მიმართავ დიდი მადლობა საინტერესო კითხვებისთვის და ქალბატონო ირინა. მოდით ჯერ პირველ მსმენელს უპასუხოთ. კიდევ ერთი ყოფილა, მოდით მოვისმინოთ კითხვა და ყველას ერთად უპასუხოთ მე. გისმენთ? გამარჯობა ქალბატონო. თუ შეიძლება ესეთი კითხვა მაქვს, პაპილომა ვირუსის დიაგნოზი მაქვს და ექიმმა მისჩია გაკეთება პლაზმაფერეზის პროცედური. სად შეიძლება რომ მოგმართოთ? კარგით ბატონო, კარგით ქალბატონო, ძალიან სასიამოვნოა რომ გითხეთ პაპილომა ვირუსზე ჩვენ ცალკე ვაპირებდით საუბარს, მაგრამ აი მსმენელი კიდევ ხო, კარგით, დავიწყოთ პირველი კითხვით, ეს იყო ამპუტირებული საშვილოსნო, მერე აუტოიმუნური თირეოიდიტი და რამდენად შეიძლება ამ სიტუაციაში და რომელი პროცედურა ჩაერთოს და სად შეიძლება მე კიდევ ერთხელ ყველას მიმართავ გადაცემის შემდგომ მე დავტოვებ ტელეფონის ნომერს, უბრალოდ ქალბატონო ირინა დატოვებს ტელეფონის ნომერს და ის დაწვრილებით აგიხსნით მასთან კონტაქტის საშუალებით სად შეიძლება ამ პროცედურების ჩატარება, თუ რომელი იქნება აუცილებელი, თუ ორივე ერთად, როგორც თქვი ჩვენ ეს არის პლაზმაფერეზი და ციტოფერი ხო, ეს ზოგადად დეტოქსიკაციური თერაპია, ამას ქალბატონი ირინა გადაწყვეტს თავად. აი ვნახოთ, აუტოიმუნური თირეოიდიტი, ამპუტირებული საშვილოსნო და ეს ამ მიმართულებით აინტერესებდა ქალბატონს. ძალიან დროული კითხვაა და აქტუალური, დიდი მადლობა. იცით რა, რაც შეეხება ამპუტირებული საშვილოსნო და თირეოიდიტი. ეს ისეთი პათოლოგიებია, როდესაც თირეოიდიტი ეს არის სისტემური პათოლოგია და როდესაც პლუს ამპუტირებული, ანუ ექსტრაპაცია ასრული გაკეთებული, ეს ნიშნავს აქ უკვე ძალიან ღრმა ჰორმონალურ ცვლილებებთან აქვს ჩვენ ეს ყველაფერი დაკავშირებული. იმუნური სტატუსი ნამდვილად ამ დროს ძალიან შერყეულია და მით უმეტეს უკვე ლიმფადენიტი. ეს უკვე ბაქტერიული ინფექცია. აქ ნამდვილად პირველი ჩვენება და პირველადია აქ ნამდვილად ჩვენი ჩართვა, ოღონდ პაციენტი ძალიან სკრუპულოზურად უნდა შევისწავლოთ მისი კლინიკური ანალიზები, ლაბორატორიული ანალიზები. ამისთვის პაციენტი უნდა მობრძანდეს ჩვენთან, გავაკეთოთ ის ანალიზები, რომელიც ჩვენთვის აუცილებელია. არა თქვათ რა შედის პაციენტის შესწავლაში ქალბატონო ირინა. აუცილებლად სისხლის საერთო ანალიზი და ბიოქიმიური ანალიზი, რომელსაც პაციენტი თანხას მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ ანალიზებში ჩვენთან მოსული არ იხდის და თუ დაიგეგმა ჩვენთან მკურნალობაში, კომპლექსურ მკურნალობაში
მკურნალობაში პლაზმოფერეზი, აუცილებლად ამ პროცედურაში შედის ეს გამოკვლეული. კარგით, და კიდევ რა გამოკვლევა არის, ვიცი რომ არის კიდევ არა მხოლოდ სისხლის ცილა ალბუმინი და ბიოქიმიური ანალიზები შედის ამ კვლევებში. პაციენტს ჩვენ შევისწავლით, ნახავთ, რამდენად მწვავეა მისი მდგომარეობა, რამდენად ამ ეტაპზე მიღებულია, მიზანშეწონილია და პროცედურის დაწყება, თუ ჯერ ჩვენ ჩავთვლით საჭიროდ რომ რაღაც წავეშველოთ ან მოვამზადოთ ორგანიზმი, რამდენიმე დღე მივცემთ ამის რეკომენდაციას, თუ არა და პირდაპირ დავიწყებთ ერთ პროცედურას, შუალედი არის 4-5 დღე და შემდგომ უკვე კლინიკურად ვაკონტროლებთ დინამიკას, რა ჭირდება და როგორ და შესაბამისად შემდგომ მინდა ხაზი გაუსვა, ვაძლევთ დანიშნულებას, გამომდინარე იქიდან, აქ ბაქტერიული გენეზია დაავადების წინა პლანზე წამოსული თუ იმუნური თუ სისტემური პათოლოგია წამოსული. კარგით, კაპიტანი ირინა, მე მინდა თქვენს ნებართით უთხრა ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ამ როგორც ყველა პროცედურას და ყველა ჩარევას ორგანიზმში აქვს თავისი ჩვენებები და უკუჩვენებები, ჩვენ ჩვენებებზე კიდევ დაგვჭა სასაუბრო, მაგრამ უკუჩვენებებზე აუცილებლად ვისაუბრებთ, თუ გაუჩნდა ასეთი კითხვა, ცოტა ხანს გადროო და ჩვენ ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ. ახლა გადავიდეთ მეორე კითხვაზე. ლაპაროსკოპული ოპერაციასთან ერთად თრომბოემბოლიური გართულება, თუმცა არა ლაპაროსკოპული ოპერაციის დროსაც ხო. შესაძლებელია ასეთი გართულება მოხდეს. ეს არის საკმაოდ საშიში გართულება და რამდენად ძალიან ხშირი, კი ბატონო. მინდა მოგახსენოთ, რომ ნამდვილად თრომბოემბოლია, რო გითხრათ, რომ ჩვენ ოპერაციის წინ როგორც ასეთი პროფილაქტიკური მიზნით დავგეგმოთ და ეს ჩვენ აგვაცილებს თავიდან აი იმ რისკს, რასაც ეს თრომბოემბოლია ოპერაციის შემდგომი ქვია, ეს არ იქნება სწორი. უბრალოდ პაციენტს აქ ჭირდება ძალიან კარგი სკრუპულოზური შემოწმება, აქ უნდა გაკეთდეს კოაგულოგრამა სრული პაკეტი და პაციენტი უნდა იყოს ნამდვილად მომზადებული ნამდვილად ოპერაციისთვის და ოპერაციის მერე მით უმეტეს როცა მასშტაბური ოპერაცია და დაუშვათ ძვალსახსროვან სისტემური ოპერაცია ეკეთდება, აქ უნდა თითქმის ყოველ 2 დღეში ერთხელ კოაგულოგრამა გაკეთდეს და უნდა შეფასებული იქნეს პარამეტრები და ანტიკოაგულანტები უნდა დაინიშნოს ძალიან ყურადღებით. ანტიკოაგულანტებთან ერთად თუ ხდება ამ პროცედურის დანიშნვა? ჩვენ ესეთი იცით რა არაერთი პაციენტი ყოლია, როდესაც მაღალი დედიმერია და ფაქტიურად ანტიკოაგულანტები არა აქვს ის შედეგი, რაც უნდა ქონდეს და პარალელურად არის ორგანიზმში ის რაღაცა კომპენსირებული ძვრები და როდესაც ჩვენ ინტოქსიკაციას ხსნით, მიზეზი არის ეს და ტოქსინები მოიხსნება, უკვე იმ ანტიკოაგულანტის და იმ ძირითადი დანიშნულება უკვე შედეგიანი იქნება. ესე იგი ოპერაციის შემდგომ პერიოდში უკვე როცა ხდება ესეთი სისტემური დაკვირვება ავადმყოფზე, თუ კი ეს წინასწარ მოითხოვს მისი მდგომარეობა ასეთ აქტიურ დაკვირვებას, თუ იქ რაღაც კითხვის ნიშნები გაჩნდა მკურნალობასთან, მკურნალობასთან ერთად ხდება ჩართვა უკვე დეტოქსიკაციური თერაპიისა და ამ შემთხვევაში უკვე შესაძლებელია კომპლექსში გამოყენებული იქნას. კი ბატონო, კარგით და აი პაპილომავირუსზე ვისაუბროთ უკვე თუ მერე. კითხვას გავცემ ორი სიტყვით პასუხს. პაპილომავირუსული ინფექცია მოგეხსენებათ, ეს არის უჯრედშიდა ვირუსული ინფექცია, რომელიც ფართოდ გავრცელებულია დღეს მოსახლეობაში და მინდა გითხრათ, რომ სტატისტიკურად ფაქტიურად მოსახლეობის თითქმის 70-80% არის პაპილომავირუსით ინფიცირებული და ეს არის ვირუსმატარებლობა, ფაქტიურად გადაცემა ხდება ადამიანიდან ადამიანზე და შეიძლება ადამიანი იყოს მატარებელი პაპილომავირუსის, რომელიც კლინიკურად არ გამოუვლინდეს და მთელი ცხოვრება შეიძლება იყოს მისი მატარებელი და გამოუვლინდეს მხოლოდ მაშინ, როდესაც იქნება ხელშემწყობი გარემო პირობები. და პაპილომავირუსულ ინფექციაზე მინდა გითხრათ, რომ დღეს მოწოდებულია ლიტერატურაში და ჩვენ არაერთი პრაქტიკა გვაქვს. შეთანხმებით ქირურგებთან და ონკოქირურგებთან მუშაობასთან ერთობლივად, რომ პირველი ჩვენება, როდესაც მკურნალობას ვიწყებთ პლაზმოფერეზით, დეტოქსიკაციური თერაპიით პლაზმოფერეზით და შემდგომ უკვე ვაგრძელებთ ძირითადი მკურნალობით. ანუ ვირუსის ტიტრი, ვირუსის რაოდენობა სისხლში კლებულობს და შემდგომ უკვე მკურნალობა ბევრად უკვე ეფექტურია. კარგით. და კიდევ ერთი ბარემა რახან ასეთ საინტერესოდ მიდივართ სხვა დაავადებებზე, ფოსფოლიპიდური ცვლის მოშლის სინდრომი, ამაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ვიცი, რომ ამ დროს ხშირად და აქტიურად გამოიყენებთ მეთოდს. მოგახსენებთ, ეს ორსულებში ძალიან გავრცელებული პათოლოგიად ითვლება, ორი სიტყვით გეტყვით, მექანიზმი რა არის და რამ შეიძლება გამოიწვიოს ამ დაავადების განვითარება, ეს არის პერიფერიაზე, სისხლძარღვებში მიკროთრომბების ჩალაგება. ფაქტიურად ამ დროს
უკვე ფაქტიურად გემატომებია უკვე საშვილოსნოში, პერიფერიულ სისხლში და დეპო ორგანოებში უკვე ნაკლებია იმ მოხმარების კოაგულოპათია, მოკლედ რომ თქვა. ანუ სისხლის შემადედებელი ფაქტორები დეპო ორგანოებში ნაკლებია და ძირითადი გადანაწილება მიდის პერიფერიაზე. კი, მიკროთრომბებია ჩალაგებული და ამ დროს რისკი უკვე ნაყოფის და განვითარების ძალიან დიდია. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში და ჩართულობა არის ის და შედეგი რომ მიკროცირკულაცია წესრიგდება, დეზაგრეგაცია ხდება სისხლის, რეოლოგია სისხლის წესრიგდება და შემდგომი უკვე მიკროთრომბების უფრო განვითარება და გამრავლდება და ალაგება უფრო დროულად ხდება. და ანტიკოაგულანტები უკვე მინიმალური დოზა ანტიკოაგულანტების და დეზაგრეგანტების უკვე ეფექტურია. კარგით. მაშინ მოდით მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჯერ ესეთი ჩვენს რადიო მსმენელებს, ალბათ ვინც ახლა ჩაერთო ჩვენს მოსასმენად ახლა მოიცალა, რომ ეთერშია რადიო პირველი არხი, ხოლო ჩვენ საუბრობთ დეტოქსიკაციურ თერაპიაზე, ონკოჰემატოლოგი, დეტოქსიკოლოგი, ქალბატონი ირინა მაჭარაშვილი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. ქალბატონო ირინა, თქვენ ახსენეთ 12 წელი უკვე რაც ემსახურებით ამ მიმართულებას, ხო? და გამოცდილება უზარმაზარია. მე ბოლოსკენ მინდა ვთქვა, რომ თქვენ აპირებთ ახლა საზღვარგარეთ წასვლას Minskში თუ არ ვცდები, ხო? იქ უფრო განვითარებულია ეს მიმართულება და უბრალოდ გაინტერესებთ კოლეგების განვითარებულია, უფრო ხშირი მასშტაბები და პლუს ამას ასაკობრივი ზღვარი, რაც ჩვენთან არის. აი ამ პროცედურას. კარგით, მაშინ მოდით გავშალოთ ეს თემა. ასაკობრივი ზღვარი მინიმუმი რამდენია და მაქსიმუმი? მოგახსენებთ, ასაკობრივი ზღვარი პლაზმოფერეზის დეტოქსიკაციური თერაპიის ლიტერატურაში არ არის შეზღუდული. ანუ ბავშვობიდანვე, ბავშვს როდესაც აქვს მისი ჩვენება და თუ არის გამოვლენილი ინტოქსიკაციის ხარისხი, უპრობლემოდ კეთდება. არის მარტო ზედაზღვარი, ანუ 72 წლის ზემოთ და 70 წლის ზემოთ მისი დანიშვნა ძალიან ფაქიზია, იმიტომ რომ ცილის აღდგენა ორგანიზმს უჭირს. თვითონ ესე იგი ორგანიზმის თვისობრივებიდან გამომდინარე რესურსი უკვე ორგანიზმის ნაკლები აქვს და ცილის აღდგენა უჭირს. თუ არის ახლა გადაუდებელი და სასიცოცხლო ჩვენება ჩვენ გაგვიკეთებია და ვაკეთებთ, უბრალოდ ჩანაცვლებითი თერაპია მიდის ძალიან მაღალი დოზებით. ანუ ცილოვანი კომპონენტით ჩანაცვლება შემდგომ ძალიან აქტუალურად გჭირდება ასაკობრივ პაციენტებში. კარგით, და მინიმალური ზღვარი 16 წელი მგონი, ხო? და საქართველოში კეთდება 16 წლიდან ვაკეთებთ. გააჩნია რა თქმა უნდა პათოლოგიას, მაგრამ 16 წლიდან გაგვიკეთებია და ვაკეთებთ და ნამდვილად ჩვენება არის და კი. კარგით, ჩვენ კიდევ მოგვიწევს პაპილომა ვირუსთან დაბრუნება, იმიტომ რომ ეს ძალიან გავრცელებული ვირუსია და სხვადასხვანაირი გამოვლენებები ახასიათებს მას. უბრალოდ მანამდე მინდა კიდევ თუ შეგვიძლია ავხსნათ, ახლა ვიძახით ეს დეტოქსიკაციური თერაპია, ეს პროცედურა, როგორ გამოიყურება, რა შემდგომარეობს ეს პროცედურა, შინაარსობრივად რო ავხსნათ. მოგახსენებთ რა შეიძლება რა თქმა უნდა რადიოთი. დღესდღეობით გვაქვს უკვე ამისი ძალიან ახალი აპარატურა უახლესი, ეს არ არის ის, რომელიც იყო 80-იან წლებში, როდესაც ჩვენ პირველად დავიწყეთ ცენტრიფუგით მუშაობა. მაშინ როდესაც არ იყო პორტატული, ანუ ესეთი აპარატები, რომელიც თვითონ აკეთებს ასე ვთქვათ ყველაფერს, ანუ ამას ქვია დღესდღეობით მემბრანული პლაზმოფერეზი. მაშინ იყო ცენტრიფუგის მეთოდი, წყვეტილი პლაზმოფერეზი და დღეს უკვე არის მემბრანული პლაზმოფერეზი, ამის ჩვენ აპარატურა გვაქვს თანამედროვე და ძალიან კომპაქტური და ჩვენთვის, როგორც ექიმისთვის და პაციენტისთვისაც ძალიან კომფორტულია მუშაობა, დროშიც ვიგებ და პლუს გართულების რისკი ნამდვილად მინიმუმამდეა დაყვანილი. ეს არის აპარატი, რომელიც ერთჯერადია მინდა ხაზი გაუსვა ყველაფერს, პაციენტის თვალწინ იხსნება და ყველა მაგისტრალი იყრება, ანუ აქ საშიშროება იმისა, რომ რაიმეს ინფექციის გადატანის გზები იყოს, მინიმუმამდე თითქმის არ არსებობს. ანუ ერთი პროცედურა მოიცავს იმ პაკეტს და ის პაკეტი უკვე ნადგურდება. ის პაკეტი ნადგურდება, დიახ, ერთჯერადი მაგისტრალებია და პაციენტი თავისი თვალით ხედავს სისხლი როგორ გამოდის, შედის აპარატში. მოკლედ ინტრავენური პროცედურა, მანიპულაცია, რა თქმა უნდა, ერთი ხელით წვეთოვანი მიდის ჩვეულებრივი, ინვაზიური და შევსება ხდება ჩვეულებრივი, რომ პაციენტი არ იყოს წვეთოვანის გარეშე, შევსება ხდება ჩვეულებრივი, წვეთოვანი გვიდგია ლიტრას ვასხავთ და მეორე ხელიდან გამოდის სისხლი, შედის აპარატში, გროვდება სპეციალურად, გროვდება და პლაზმა
ცალკე პაკეტში იღვრება და პაციენტი ამას თავის თვალით ხედავს, უკვე ის ტოქსიური პლაზმა, რომელიც მისთვის ამ წუთში არის მავნე, პლაზმა გროვდება და საკუთარი უკვე ერითროციტი, პლაზმა მოხსნილი ერითროციტალური მასა პაციენტს უბრუნდება უკან. ყოველგვარი ვენიდან გამოსვლის და დამატებითი პროცედურების გარეშე. აი ეს აპარატი უკვე ჩვენ გვაძლევს ამ ფუფუნებას. ეს არის უფრო თანამედროვე, ნაკლები ინვაზიური, ორჯერ და სამჯერ პაციენტს ინტრავენური ჩხვლეტა არ ჭირდება და დროში ვიგებთ. მინდა გითხრათ, რომ 40 წუთში კეთდება თავიდან ბოლომდე. ისაც კეთდებოდა ადრე რამდენ ხანს? ადრე დაახლოებით 2 საათში და 2 საათნახევარში. ხო, 2 საათნახევარი ცოტა რთული იყო გასაძლებად პაციენტისთვის, მაგრამ როცა შედეგი არის ძალიან კარგი, ამასაც უძლებდა. მით უმეტეს 40 წუთი უკვე. და ისედაც იმის უკუჩვენება, რომელიც შეიძლება პაციენტი ჰიპოვოლემიაში ჩაგივარდეს და ან რაღაცა ჰემოდინამიკური მაჩვენებლების პარამეტრები ჩამოგივიდეს, რა თქმა უნდა, ამის საშიშროება დღესდღეობით ჩვენ ნამდვილად აღარ გვაქვს. ანუ წნევაც რისკის ქვეშ არ არის, რომ დაეცეს დაუშვათ პროცედურის დროს. არანაირი ანალოგიური მსგავსი არ გვაქვს და თუ პაციენტი არის დაუშვათ დაბალი წნევის მატარებელი, მინდა გითხრათ, ჩვენ ამას წინასწარ ვითვალისწინებთ, პაციენტს წინასწარ მოვამზადებთ, ხსნარებით, შევავსებთ, მივიყვანთ იმ პარამეტრამდე, რაც ჩვენთვის არის აუცილებელი და მერე ვიწყებთ პროცედურას. კარგით, მოვიდა პაციენტი, ჩაიტარა გამოკვლევები და კიდევ არის ერთი ნიუანსი, ხო, ცილების მდგომარეობა, როგორი არის ცილოვანი სავსეობა ორგანიზმისა, ესეც არის უკუჩვენება, თუ არის ცილის დაბალი მაჩვენებელი. გამორიცხულია ჩვენთან მოვიდეს პაციენტი, დავგეგმოთ პროცედურის გაკეთება და არ შევისწავლოთ მისი ცილოვანი ბალანსი. ამას ნიშნავს, რომ ვაკეთებთ საერთო ცილას და ალბუმინის განსაზღვრას. თუ ეს პარამეტრები არის დაბალი, ესე იგი ორგანიზმს სჭირდება შევსება, არანაირი ხელოვნური ცილით ჯობია პაციენტმა თვითონ იკვებოს. თუ რა თქმა უნდა ეს პაციენტს შეუძლია და არ არის რეანიმაციული პაციენტი. მე ვგულისხმობ ამბულატორიულ პაციენტს, რომელსაც თვითონ შეუძლია ტრანსპორტირება, ჯობია თვითონ აღიდგინოს ორგანიზმა და მივიდეს იმ პარამეტრამდე, რაც ჩვენთვის არის ნორმალური და მერე დავიწყოთ პროცედურა. მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ჩვენ გამოძახება გვაქვს კლინიკებში, როდესაც პაციენტი არის რეანიმაციულ განყოფილებაში, იქ უკვე პაციენტი არის ზონდირებულ კვებაზე და ამ შემთხვევაში ჩვენ მოვამზადებთ პაციენტს ინტრავენური ცილოვანი გადასხმებით, მივიყვანთ იმ მაჩვენებლამდე, რაც ჩვენთვის არის მიზანშეწონილი და მერე უკვე ვიწყებთ და ვგეგმავთ პროცედურის გაკეთებას. კარგით, ეს არის აბსოლუტურად უმტკივნეულო თვითონ პროცესის დროს რამეს თუ გრძნობს პაციენტი. აბსოლუტურად არის პაციენტი წევს და მიდის წვეთოვანი ინტრავენური გადასხმა. მეტი აბსოლუტურად პაციენტი არაფერს არ გრძნობს, დანარჩენი კონტროლდება ყველაფერი კაბინეტში. პარამეტრები, რა თქმა უნდა. კარგით. ახლა მე ძალიან მაინტერესებს ონკოლოგიასთან რა შეხება გაქვთ და როგორი დამოკიდებულება თქვენ კაბინეტი გქონდათ ონკოლოგიის ნაციონალურ ცენტრში, ახლა სხვადასხვა ცენტრებში მუშაობთ, მაგრამ აი იქ ძალიან აქტიურად მუშაობდით, რა მიმართულებით აი ეს მინდა რომ განვიხილოთ. მოგახსენებთ, ონკოლოგიაში თავიდანვე იყო ეს ჩვენ ონკოცენტრში ქონდა, მაშინ წყვეტილი პლაზმოფერეზით დავიწყებთ, ახლა მემბრანული არის და ონკოლოგიაში რა ხდება? ქიმიოთერაპიულ პერიოდებში მინდა გითხრათ, თამამად სტატისტიკურად და ლიტერატურულად მოწოდებული და ჩვენი პრაქტიკული გამოცდილებიდანაც, როდესაც პაციენტი არის აქტიურ ქიმიოთერაპიაზე და გაიკეთებს 3 კურსი ქიმიოთერაპიას, უკვე მოწოდებულია მთელ ევროპაში, რომ მე-4 კურსი ქიმიოთერაპია და მე-5 შემდგომი არ დაინიშნება, თუ პაციენტს 2 პროცედურაც კი არ გაუკეთდა პლაზმოფერეზის პროცედურა და რატომ აქვე გაუსვავ ხაზს? იმიტომ რომ ჯერ ერთი ის გვერდითი ეფექტები, რომელსაც გამოიწვევს ქიმიო პრეპარატები, იღებინება, ფაღარათი, სისუსტე და ასე შემდეგ, მოიხსნება ეს გვერდითი ეფექტები და პლუს ამას შეგუებულობა, რომელსაც უკვე ორგანიზმი ეგუება ამ 3 და 4 კურსი ქიმიოთერაპიას და შემდგომ უკვე ის ეფექტი აღარ აქვს. აი ამ მედიკამენტს ეს ყველაფერი გვეხსნება. კი ბატონო. და შეცვლა ხშირად სქემის შეცვლა მე-5 და მე-6 კურსზე აღარ არის საჭირო. თუ ცვლი იმ გაგებით რომ რეზისტენტობა მოხსნა, ამიტომ სქემის შეცვლა ექიმს აღარ ჭირდება, როდესაც უკვე პაციენტს მინიმუმამდე ის დოზაც საკმარისია, როდესაც პლაზმოფერეზია გაკეთებული. მე ამას საკუთარი გამოცდილებით გეუბნებით. და სხიურ თერაპიაში აგრეთვე მინდა გითხრათ, ხშირად სხიური თერაპიის შემდგომაც არის ტემპერატურული რეაქციები შეუპოვარი, როდესაც არაფრით არ ემორჩილება არანაირ პიროგენულ პრეპარატებს და პლუს არის მაშ კლინიკურ ანალიზებში, ლაბორატორიულ ანალიზებში ცვლილებები. ამ შემთხვევაშიც, როდესაც ჩვენ ინტოქსიკაციას ვხსნით, უკვე ტემპერატურაც ჩამოდის დაბლა და გვიწესრიგდება უკვე ლაბორატორიული პარამეტრები და უკვე მისი მკურნალი ექიმი თამამად აგრძელებს შემდგომ სხიურ თერაპიას.
კარგით. პაპილომავირუსი ისე ცოტა ხანს მოიცდის, მინდა რომ კიდევ ერთ ძალიან გავრცელებულ დაავადებას ჰერპეს ვირუსს შევეხოთ. აი ამ შემთხვევაში რა არის თქვენი სამიზნე? მოგახსენებთ ჰერპეს ვირუსი ისე როგორც მოგახსენეთ ქლამიდია და ასე შემდეგ უჯრედში და ვირუსებს მიეკუთვნება. ჰერპეს ვირუსი დღეს ზოსტერი სახით ძალიან ხშირად გვაკითხავენ ჩვენ პაციენტები. შემატოხებელია ახასიათების ძლიერი ტკივილები და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში ჰერპეს ვირუსს რა თქმა უნდა ჩვენ ვაკეთებინებთ იმუნოფერმენტულ ანალიზს. პაციენტი მოდის ჩვენთან უკვე გაკეთებული, გამოკვლეული, ასე ვთქვათ, იმუნოფერმენტული ანალიზით, სადაც ჩვენ უკვე ხედავთ, რომ ეს არის მწვავე შემთხვევა თუ ქრონიკული შემთხვევა. თუ პაციენტი არის იმუნოფერმენტული და G ფორმა, მწვავე ფორმა არის მაღალი ტიტრი, ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო უკვე რაციონალურად ვიღებთ გადაწყვეტილებას, რომ დაუშვათ უკვე რამდენიმე პროცედურას გეგმავთ. ვაღწევთ გამორეცხვას, ანუ ტიტრს, აი ამ ჰერპეს ვირუსის მინიმუმამდე დაყვავს ორგანიზმში და შემდგომ ვაძლევთ უკვე პაციენტს იმ დანიშნულებას, რაც მას ინდივიდუალურად ჭირდება. ეს იქნება ანტივირუსული, იმუნომოდულატორული და ასე შემდგომ თერაპია. და სრულ რემისიას ვახცევთ, მინდა გითხრათ, სრულ რემისიას. კარგით, კვლავ სვენელი ყავს, ქალბატონო ირინა, მოусმინოთ. გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა, ქალბატონო ირინასთან ბრეკავ, მადლიერი პაციენტი. ძალიან სასიამოვნოა, ძალიან საშინელი ალერგიები მქონდა ჭინჭირის ცვიება და ძალიან ცუდ დღეში ვიყავი და რამოდენიმე პროცედურის შემდეგ აბსოლუტურად დიდი შვება მაქვს და ვიცი ძალიან დიდი მადლობა ამისგან. დიდი მადლობა თქვენს რომ შეწყვეტეთ. მეც ვიდოდა ზუსტად იგივე თქვა. ძალიან გვახარებს მადლიერი პაციენტები. სხვა გადაცემებში არის ხოლმე ქალბატონო ირინა რომ დაგვირეკავენ და მართლაც მეც ისევე მიხარია როგორც ჩემს სტუმარს ვისი პაციენტიც რეკავს. ნამდვილად ძალიან სასიხარულოა ეს. ეს არის ძალიან დიდი რამე. კარგით. და კიდევ ახლა ძალიან ონკოლოგიაში მე მგონი ყველაფერი ვთქვით ხო? ონკოლოგიური მიმართულებით რა ხომ არ გინებავთ კიდევ რამე დავამატოთ ონკოლოგიური მიმართულებით და მე დავუბრუნდეთ პაპილომავირუსს. ხასხიური თერაპია მოგახსენეთ, ქიმიოთერაპიის შემდგომი მოგახსენეთ და ერთად-ერთი არა მარტო ონკოლოგია, მინდა მოგახსენოთ ქირურგიული პრობლემა, როდესაც არის პერიტონიტი, როდესაც არის პაციენტი ქირურგიულად ძალიან, როდესაც ანტიბიოტიკების რეზისტენტობა და შედეგი არ არის ფაქტიურად არაერთ ჯგუფის ანტიბიოტიკზე, ჩვენ ხშირად ყოლი ასეთი პაციენტი, თუ დროულად დავიწყეთ და დროულად ჩავერთვეთ ამ შემთხვევაში, მინდა მიზანი არის ის, რომ შეგუებულობას ხსნით, იმუნური სტატუსი ორგანიზმის ძლიერდება და ის ანტიბიოტიკი, რომელიც არის მგრძნობელობის მიხედვით დანიშნული, მინდა გითხრათ, რომ უკვე ზუსტად მიზნობრივად აკეთებს რა დანიშნულებითაც კეთდება. და არა ის, რომ პაციენტი ზოგი კვირაობით გრძელდება ყველა ჯგუფის ანტიბიოტიკები. კიდევ სვენელი ყავს, მოусმინოთ. გისმენთ? გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა ქალბატონო. ძალიან სასიამოვნოა, ძალიან სიამოვნებს რომ ძალიან უზენაეს კარგი გადმოცემები გაქვთ განსაკუთრებით ექიმის საუბარი რომ არის ხოლმე. ეს ასეთი კითხვა მართლა შეიძლება. აღარ მყოფის რეგიონიდან გახლავართ და მე მაინტერესებს იმასალ გადამამისი არამისი საყარელო დემოგრაფიული დავარდნა. ვერ გაუგია რეგიონში საავადმყოფოში საავადმყოფო და ვერ გაუგია. გასაგებია კითხვა. კარგით ქალბატონო და მეც უბრალოდ კითხავდი ჩვენ გვყავს ძალიან ძლიერი ჰემატოლოგიური მიმართულება ხო ჯერ ინსტიტუტი იყო ძალიან ძლიერი ქალბატონო ირინა და ეს ჰემატოლოგიის ინსტიტუტი ახლა ეს ინსტიტუტი სხვაგან მაგრამ ფუნქციონირებს და კიდევ სხვა ინსტიტუტი ქირურგიის ინსტიტუტში არის კიდევ ჰემატოლოგიური მიმართულება თუ აქ არის ახლა სხვადასხვა მიზეზი თქვენ რა თქმა უნდა ამაზე ისაუბრებთ შესაძლებელია იყოს და დაბალი გემოგლობინისა ამას უნდა სიღრმისეული გამოკვლევა და თუ შეძლებს ქალბატონი და ჩამოვა კი ბატონო გაფაშენოთ. დიდი მადლობა კითხვისთვის. ჩვენთან ხშირად მოდიან ანალოგიური პაციენტები, იმიტომ რომ ახლა ჰემატოლოგიური პრობლემის ერთ-ერთი არის ანემია, ეს არის ჰემატოლოგიური ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა. ჩემო კარგო, ანემია გააჩნია რომელი ანემია? მინდა გითხრათ. ანემია არის რკინა დეფიციტური, B12 დეფიციტური, ფოლი დეფიციტური და ასე შემდეგ. ჩვენთან უნდა მობძანდეთ, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვეულებრივ გაფართოებული, ანუ სისხლის ანალიზი, ფორმულა, რასაც ქვია. გადავხედოთ ფორმულას და შემდგომ თუ ეჭვი მივიტანეთ, რომელი სახის ანემია, ეს რკინა დეფიციტია თუ ფოლი დეფიციტია, შემდგომ უფრო დეტალურად ვაკეთებთ შრატის რკინის განსაზღვრას, ფოლიუმის დეფიციტის განსაზღვრას და მივალთ იმ დასკვნამდე ჯერ უნდა დავადგინოთ, რომელი ანემიაა. მერე დავიწყოთ ჩვეულებრივ ანტიანემიური მკურნალობა და პლუს ამას აუცილებლად გასათვალისწინებელია
კუჭნაწლავის ფაქტორი. რა მდგომარეობაშია კუჭნაწლავი? თუ ათვისება ხდება ყველაფერი იმას, რასაც იღებს პაციენტი. თუ არა და თუ საჭიროა არის ფერმენტოპათია, ჩვენ შესაბამისი ფერმენტებითაც წავეხმარებით და უკვე ნამდვილად შედეგიც არაერთი ქონია. ახლა ბატონი აღარ არის ხაზე, საინტერესოა რომ გვეკითხა თავიდანვე არის თუ არა ამ ბატონის კუჭნაწლავის სათანადოდ გამოკვლეული. ანუ გამოკვლეული როგორც გასტროფიბროსკოპიულად, ანუ ზემოდან ფიბროსკოპის გადაყლობით, ასევე კოლონოსკოპიით. რა თქმა უნდა, მარტო გასტროფიბროსკოპიამ შეიძლება ვერ მოგწოს ის შედეგი, რაც კითხვის ნიშნებს მოხსნით და ანემიისას. კოლონოსკოპია ეს ორი მიმართულება არის ბატონო, ძალიან ესეთი ღრმა კვლევისა, რომელიც ხელის გულზე დებს მთელი კუჭნაწლავის მდგომარეობას. ჩვენ ყავდა ამასინათ პაციენტი, რომელიც ფარული დენა იყო, რომელიც არახილული იყო ეს ყველაფერი და დაგვჭირდა სამწუხაროდ ჯერ ირიგოსკოპიის გაკეთება, შემდგომ კოლონოსკოპიის გაკეთება და მივადექით მიზეზს, საიდანაც იყო გამომწვევი ფაქტიურად აი ამ ქრონიკული ანემიის მიზეზს და მკურნალეთ ძირითად დაავადებას და ანემიად შესაბამისად მიყვებოდა მას. კი, მაგრამ არის როდესაც ქრონიკული ანემიებია, შეიძლება ჰემოლიზის ფონით იყოს ეს ყველაფერი გამოწვეული. ამიტომ გამოსაკვლევია და პაციენტი მობრძანდეს და რაც შეიძლება ყველაფერნაირად დავეხმაროთ. კარგით, მე უბრალოდ კიდევ ერთხელ როგორც კი დამთავრდება გადაცემა, მე გადაცემის პროდიუსერს აუცილებლად გადავცემ ტელეფონის ნომერს ქალბატონი ირინასაც და მე თქვენ პირადად შეგიძლიათ უკვე შეათანხმოთ მასთან ყველაფერი ის რის თქმასაც ჩვენ ვერ მოვასწრებთ დღეს. და კიდე მოდით დაუბრუნდეთ სანამ დასრულდება ყველაზე გავრცელებული პაპილომა ვირუსი, რომელიც სხვადასხვაგვარი გამოვლინებით არსებობს, დაწყებული მეჭეჭებიდან დამთავრებული პაპილომებით, კონდილომებით და ასე შემდგომ, ხო? რა არის ეს? რასთან გვაქვს საქმე? პაპილომა ვირუსები ჩვენთან ხშირად მოდიან უკვე გადაგვარებული სახით, ჩემო კარგო, ამას კანდილომური გამოვლინებით და ძალიან ბევრი პაციენტმა უკვე ინტერნეტის საშუალებით აქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ პაპილომა ვირუსი შეიძლება სიმსივნეში გადაგვარდეს და შიში იმისა, რომ შეიძლება იყოს გენეზი ონკოგენეზური წარმოშობის. მინდა გითხრათ, რომ პაპილომა ვირუსები სტატისტიკურად დღესდღეობით თითქმის 80-100 სახეობა სხვადასხვა სახეობა. სანამ ჩამოვთვლით, ახლა მანიშნეს გველოდები ერთი მსმენელი და მოდით მას მოусმინოთ ქალბატონო ირინა და მე დავასრულოთ გადაცემას სწორედ იმით, რისი თქმაც გნებავდათ. გისმენთ? უკაცრავად, ქალბატონო, მე გადაცემას უსმენ ყოველთვის თქვენსაც და მე მაინტერესებს ну ეხლა არც პატარა ვარ, მაგრამ ფეხის თითებზე მაქვს ტანაზარდი პოდაგრის გარდა დიდი თითისა და მომდევნო თითის შუა ვერაფრით ვერ მოვირჩინე. არც მეჭეჭია, არც და მე ზრდება ვიჭრი, ვაკეთებ ყველა მალამოს, ვერაფრით ვერ მივახციე შედეგს და იქნებ თქვენმა მოწვეულმა ექიმმა დამაკვალიანოს და თუ მისასვლელი იქნები მივიდე. კარგით ქალბატონო, კარგით. ერთი მე რასაც ვიტყვი რომ უნდა ინახოს რასთან გვაქვს საქმე, ხო? ეს არ არის წანაზარდი ცერათიძე, რომელსაც პოდაგრა კი არ არის, ხალხი ეძახის პოდაგრას, მაგრამ זה ხალუს ვალგუსი. ეს არის ძვალზე წანაზარდი, მაგრამ ის არ მე როგორც გავიგე, ის არ მაქვსო. ანუ პირველსა და მეორე თით შორის რაღაც წანაზარდებს ესაუბარი. კი ბატონო, კარგით. დაგეხმარებით ნამდვილად ამაში, უბრალოდ დაგვჭირდება კონსულტაცია ერთი ნამდვილად რბილი ქსოვილების ქირურგის და შეთანხმებულად მასთან ერთად ერთობლივად აი ამ პრობლემას გადაგიწყვეტა. დაიგეგმება მე მკურნალობის რა თქმა უნდა, მკურნალობის ტაქტიკა შემდგომ დაიგეგმება. კარგით. და მოდით გავაფიქროთ დავასრულოთ ჩვენი პაპილომა ვირუსი. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ არსებობს სტატისტიკურად დაახლოებით 80-100 სახეობის დღესდღეობით უკვე გავრცელებული პაპილომა ვირუსი. პირობითად ეს ვირუსები სამ ჯგუფად იყოფა. ეს არის პირველი ჯგუფი, ეს არის არაონკოგენური გენეზის პაპილომა ვირუსები, რომელიც არის დაახლოებით ვირუსი პირველი, მეორე და მესამე ტიპის. მეორე ჯგუფს მიეკუთვნება დაბალი ონკოგენობის პაპილომა ვირუსები, რომელიც არის დაახლოებით მე-13-მე-14 ტიპის ვირუსი და მესამე ჯგუფი ეს არის მაღალი ონკოგენობის წარმოშობის პაპილომა ვირუსები, რომელიც თუ მოხდა ვენური სისხლიდან პაპილომა ვირუსის კვლევა, დადგენილია, რომ ეს არის ტიპი მე-16-მე-18 ტიპი პაპილომა ვირუსი. სამწუხაროდ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ საქართველოში პერიფერიული სისხლიდან პაპილომა ვირუსის დიაგნოსტირება არ ხდება. ერთადერთი მხოლოდ თუ ლორწოვან გარსში იქნა აღმოჩენილი, ლორწოვანი გარსიდან ბიოპსიას ვიღებთ მასალას და შემდგომი მორფოლოგიური კვლევით უკვე ვადგენთ, რომ გენეზი წარმოშობა არის პაპილომატოზური. მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, ადგილობრივი დამუშავებით და ეს უკვე ნიშნავს, რომ პროცესი არის სისხლში გადასული და ამ შემთხვევაშიც ნამდვილად ჩვენი ჩარევა აუცილებელია, რომ გავაჩეროთ
პროცესი. ანუ სისხლში ვირუსი არ გამრავლდეს და მივახციოთ იმას, რომ ერთობლივად ვიმუშაოთ ანტივირუსული მკურნალობით და ვირუსის ტიტრი და პირველი ეტაპი არის პლაზმაფერეზი, როგორც თქვენ ბრძანეთ, ანუ დეტოქსიკაციური მკურნალობა, უკვე შეჩერებული აქტიურობა ვირუსისა, მერე ანტივირუსული მკურნალობა და კიდევ ასევე მექანიკური მოცილება იმ დიდი წარმონაქმნების, რომელიც თავისით პატარები კიდევ მეც არ მინახავს, რომ პატარები თავისით მოცილებულა, მაგრამ დიდი წარმონაქმნები არ შორდება და ხანდახან საჭიროა მისი ქირურგიული მკურნალობა. ქირურგიული, რა თქმა უნდა, წაშველება სხვადასხვა პროცედურებით, იგივე ახალი წარმონაქმნები აღარ ჩნდება. ჩვენი მიზანი არის ის, რომ მინდა გითხრათ და პაციენტისთვის იყოს ეს ყურადღება, რომ ახალი არ უნდა ამოვიდეს, ანუ პროცესი ჩერდება. ეს ვირუსი არის ის, რომ სრული განკურნება ამ ვირუსის არ ხდება. პროცესი უნდა გავაქრონიკოთ და გაქრონიკება იგულისხმება, რომ წლები შეიძლება გავიდეს და პროცესი არ გამოვლინდეს, სანამ რამე იმუნური სისტემას რყევა არ შეექმნება, ანუ რაიმე მძიმე ინფექციური პათოლოგია ან ბაქტერიული რაიმე დაავადება არ დაემართება. ავანტყოფ შეიძლება გავიდეს წლები და ეს დაავადება კლინიკურად არ გამოვლინდეს. კარგით, კაპიტანო ირინა, მე ვფიქრობ, რომ ძირითად მომენტებზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო ასმენელებს, ეთერში იყო რადიო პირველი არხი, ეს გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი, ონკოჰემატოლოგი, დეტოქსიკოლოგი ქალბატონი ირინა მაჭარაშვილი იყო გადაცემის სტუმარი. ერთი კიდევ მინდა დავამატო ის, რომ ეს პლაზმოფერი დეტოქსიკაციური მკურნალობა შეიძლება ჩატარებულ იქნას ამბულატორიულ პირობებში, სტაციონარულ პირობებში და შეიძლება გამოძახებითაც, ხო, კაპიტანო ირინა? კი ბატონო, ჩვენი აპარატი არის ტრანსპორტირებადი, ჩვენ გვაქვს ამის საშუალება. თავარია, რომ გადაწყვეტილება მიიღოს მკურნალმა ექიმებმა, რომ ეს არის და დროული გადაწყვეტილება. კარგით, მე წარმატებებს გისურვებ თქვენ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. თქვენს დიდი მადლობა. დავემშვიდობოთ რადიო მსმენელებს, მომავალ შეხვედრამდე. კარგად გრძანდებოდეთ. ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.